მოგესალმებით. ვაგზელებთ საუბრებს წერალთან და საზოგადო მოღვაწესთან, ბატონ აკაკი ჯორჯაძესთან. ბატონ აკაკი, თქვენი ბოლო ჩანაწერს საოცრად დიდი გამოხმაურება მოჰყვა მსმენელებისაგან, მაყურებლებისაგან. თქვენ წინა საუბარში მიმოიხილეთ არსებული მდგომარეობა ქვეყანაში, პოლიტიკური ვითარება და თქვენ ბრძანეთ შემდგომი ფრაზა პოლიტიკური შინაარსის შემცველობის, რომელიც ასე ჟღერს და რომელიც ასეთი შინაარსისაა, რომ მოსუფთავებულია საქართველოში პოლიტიკური ველი. მეტად მნიშვნელოვან გზასაყარზეა ახლა ქვეყანა და ამ თემის ირგვლივ, მართალია თქვენ საუბრებში ამაზე ბევრს გზის გაქვთ განხილული და ნასაუბრები, მაგრამ აი ჩვენ გვაინტერესებს უფრო კონკრეტულად ქვეყანას, ქართველებს და ჩვენ რა გმართებს, რა ნაბიჯების გადადგმა გმართებს, რომ ქვეყანა და ზოგადად ქართველები აი ამ მეტად კრიტიკული მდგომარეობიდან გამოვიდეთ. აი ბატონო, მე ახლა რამდენიმე საგანს გავუსვამ ხაზს. პირველი, თქვენ მოგილოცავთ, რომ ბოლოს და ბოლოს ჩემი ეს ბოლო შეძახილები, რომ თქვენ დაიწყეთ ხალხთან ურთიერთობა, მეთქი, ახლა თქვენ უკვე დღეიდან ფიქრობ, რომ არ გააჩერებთ, დაიწყეთ ჩაწერები და ხალხთან ურთიერთობები და ამას ხაზს უსვამ, იმიტომ რომ ჩვენმა მსმენელმაც იცოდეს, რომ მე კი ვსაუბრობ, მე ჩოვლები არიან ახლა ბოლო პერიოდში ჩემს მოსმენას, მაგრამ რაღაცა ნაწილი, რომ ყურადღებისა გადატანილი იყოს მათი, თქვენ საუბრებს, იმიტომ რომ აი რაზეც თხოვთ, რომ ვილაპარაკო, იზრდება თუ რამის შველა და გვინდა რომ რაღაცა გავაკეთოთ, რაზედაც კითხავს ვართ, ეროვნული თანხმობის კომიტეტის საქმიანობა უნდა გამოჩდეს, წამოიწიოს, რომელთა ხელმძღვანელები თქვენ ბრძანდებით. მარანა სალოიანის თავმჯდომარეობით, ნუ ახლა ცუდა თუ არ გაიგონ, ჩვენთან ამგვარი დემოკრატია, ქალბატონი მარანა დავნიშნეთ ვაჟების ხელმძღვანელად, როგორც სიტყვია, და აი თქვენ უკვე გმართებთ, რომ ამოქმედდეთ და ვისაც ველაპარაკები, ის კიდევ თავისებურად ამოქმედდეს, რომ დავიწყოთ შეკრება, ანუ გააზრება ნაბიჯის გადადგმა, აი პირველი ნაბიჯი, მოდი თქვა, თუ ახალი ეტაპი იწყება, ამ ახალ ეტაპზე მადგან, თქვენგან ბატონებო, პირველი ნაბიჯის გადადგმა, რომ დაგიკავშირდნენ. ეხლა რა საშუალებებიც არის, ერთი მობილურია და მეორე ინტერნეტ სივრცეა და დავიწყოთ ასე თქვათ შეკრების საკითხების გადაწყვეტა და თუ გვინდა რომ ეს საკითხი ისე წავიდეს, რითაც მოხდება ამ ქვეყნის გადარჩი, ეს ერთი საკითხი. ეხლა მეორე საკითხი კიდევ უნდა გავიმეორო. მე ფაქტიურად აი მოვალეობას ვიხდი და ვისურვებდი, რომ ჩემი ეს ბოლო აი საუბარი ბოლო იყოს და ეს ყურადღება თქვენსკენ წამოვიდეს, რომ თქვენი აქტიურობის საკითხი გამჟავდეს და კავშირ ურთიერთობა დაამყარო თქვენთან. მე აქ ვარ, თუ დაგჭირდები სანამ ცოცხალი ვარ, არ ნიშნავს იმას, რომ ხმას აღარ ამოვიღებ, როცა დაგჭირდებით კი ბატონო, მაგრამ აქტიური ქმედება ეს უკვე შემდგომ თქვენ უნდა გააგრძელოთ და ამ ვითარებაში ალბათ ჩვენი მსმენელი ახლა ვინც გვეყურებს, მაყურებელი შეამჩნევს, რომ აქამდე
გოგონა მე ქალები მეჯდნენ ხოლმე და საუბარში და ახლა უკვე აგერ შენ გამოშთი ლაშა ბატონო ლაშა ლომიძე იცით რომ არის პოლიტიკური გაერთიანების პარტიის ხელმძღვანელი და გაზეთის ხელმძღვანელი და ასე შემდეგ ანუ მათაც გაიგო რომ მე მარტო არა ვარ მე მიდაიცოთ რომ მე მარტო არა ვარ ორგანიზმი არსებობს ხალხი არსებობს რომელიც 27 წლის განმავლობაში უშველებელი საქმეს აკეთებდა და დღესაც კიდევ არსებობს ის ბირთვი შენარჩუნებული რომელსაც ევალება ამ საკითხის გადაწყვეტა ეს ერთი საკითხი მეორე საკითხი არ ბათლა ის რაზეც საუბრობ არა მაქვს არავითარი ამ ვითარებაში თუ კი გადახედავ გადმოხედავ არაფერს საუბრის სურვილი არ მაქვს იმიტომ რომ მოდი რიბოდ გულახილებდი ჩვენი ამ საქმეს რაც ეყოფა ამ აქტიურობის თვალსაზრისით ჩვენი აქტიურობა ლამის ნულის ტოლია არის მის ხმა არსაიდან არის კეთილის შემოძახილები ჩემს გადაცემაზე ვიცი არის ასე ვთქვათ ეჭვები არის ვარყოფითი და ეს არაუშავს არის ფიქროს ვინმემ რომ წინა გადაცემაში ვისაუბრე რომ ვინმეს მე ცუდად ასე ვთქვათ ღებულობ იმათ ასე ვთქვათ შენიშვნა თუ ცუდად მოხსენიება ეს რომ არ იყოს მაშინ ეს მოვლენაც არ იქნებოდა ყველაფერი მთელს დედამიწაზე ჩვენ ყველა გამზადებული ვარ დასაღუპად უარყოფითი ცნობიერება გვზრდიდა და მოგვიყვანა აი ამ წერტილამდე და ახლა წყდება ეს პროცესი დედამიწაზე და ცენტრი სადაც ეს წყდება შემობრუნება თუ გვინდა სიცოცხლის გაგრძელება თუ გვინდა ეს საქართველოა საიდუმლოები იხსნება ქართული ენით ქართული ალბათ ვიმეორებულობ იმიტომ რომ ეს დაგვჭირდება დღესაც როდესაც საუბრობთ რა გავაკეთოთ მაგრამ თუ არ გვეცოდინება ფიზიკურად რაც ხდება მსოფლიოში და გლობალური პროცესები როგორ მიმდინარეობს რა წინააღმდეგობები რითაა გამზადებული დედამიწა დასავლად ადამიანი დასავლად და ვის მიყავს ეს პროცესები მაშინ ძალიან გაგვიჭირდება რომ ან პატარა ვიწრო ჩაგეტილ სივრცეში თლიანობა დავინახოთ თლიანობა აქედან დავინახოთ ჩვენი მდგომარეობა იმიტომ რომ ჩვენთან რაც ხდება როცა ლაპარაკობთ პოლიტიკური არენა მოსუფთავდა არნიშნავს რომ საერთოდ გაქრა ეს ხალხი რა თქმა უნდა ესენი არსებობენ მაგრამ ცირა თითქოს პატრონი დაეკარგა იმ ხალხს რომლებიც პოლიტიკურ არენაზე არიან გამოსულები ესე იგი როდესაც სააკაშვილის პერიოდი დამთავრდა იმ ხალხს ყავდა ეს სააკაშვილი მაგრამ გარეთ იყო არა და დღესაც გარეთ არის ყავთ და არ ყავთ აქ მელი აირჩიეს ხო შემთხვევითი არ არის ეს პროცესები დრო გადის ახალგაზრდები შემოდიან და ახალგაზრდებმა უნდა დაიკავონ ძველების ადგილი ეგლა ვიღაცას ძალიან ახალგაზრდად მიაჩნია დღევანდელი არჩეული ოცნების თავმჯდომარე არა 42 წლისა 42 წლისა იყო როდესაც კენედი აირჩიეს პრეზიდენტად დიდი კი არის და ახლა არა იმ დროისთვის ძალიან ახალგაზრდა მაგრამ ჩემი ასაკისთვის ბავშვია მზად არის ამისთვის რო ჩამოთვალეს ხარისხები არ აკლია ცოდნისა მაგრამ პოლიტიკური ეყოფა მას ის ავტორიტეტი რომ ერი გაყვეს ახლა იქნება გამოცდა ოპოზიცია ამბობს რომ არა პირიქით მოხდება რომ არ ეყოფა და რეალურად მათი ხელმძღვანელის ჩათვლით ივანიშვილი ჩათვლით, ივანაშვილი ჩათვლით,
Ratuar mı petim karabi? Ese ki dapire be mi tasin amdu ilerisi? Ama şasuk haşuk hemende amu benim. Es am politik itara. Es kana kadar çaba. Halkit mutlu ve bulu var tuda. Sadece ruh ama tişet sula oldu. Ahlarım tuhaf. Ahlasiyat ederim. Adıgan gayet hala es hemzvanlı. Şimdi atkama onda ese ki cüp evliyor. Onda biz დაიწყება ერთმანეთში ბრძოლა ზრისთვის პირველობისთვის. Ну, ერთ შემთხვევაში პირველობისთვის და მეორე შემთხვევაში თავისი ადგილების შენარჩუნებისთვის. მინიმუმ. Რო განთესვა არ მოხდეს და ამ ახალგაზრდა ესენი არ მოაცილოს და სხვები არ შემოიყვანოს. თუმცა, ყველა ამბობს რომ ეს იმდენად მორჩილი პიროვნება არჩეული ივანიშვილის წინ. რასაც თითქოს ის გააკეთებს. ანუ Parolim martoluma şıgavidan İvan işgildi. Ama zeynali savunmadı. Savunmadı ama. Eski problema fizik olarak asal çoğun hedef dira prosesi çari bir de bir droşi hem tuhova imaz raz çertem uçtatem şıkhedef. Ama ilk Trump'i asegi ambom sürümü mobares arçevnebi isegi hmebi ama çeveriz Araqiyarabs Baydenis gamarjobas da mimtinareobs rez Trumpi rogor iknas motsilebuli ro legitimori gakhdes Baydenis prezidento ranairat ro akhla mains darcheli drevshi ikneba impeachmenti tu ragatsa sva sashuolebit rogorgats mas konstitutsiuli upleba chamuartvan imetoro Trumpma rogor zgadatskhada arapirebs inauguratsiaze mes arapirebs chemodnis gadatsia Ano, ez ragatsni shinavs. Chavi chemodani. Qulat araxsena tes chavi chemodani gadanqveti. Chen Trumpis khelshi. Baydens chaabaros tu ar chaabaros. Tumsa ratkhomda tito Trumpi arda dis am chemodret vigat sva sag, romeli daqvelo am Baydens ara da. Yama em katsma ik vits chemodan satares. Ekhla ikit dadges itmas samtu isem Trumptan darches. ეს კანონი კანონ გაფორმების საკითხებია რა ხო და როგორ დამთავრდება დიდი დრო აღარა ნაგერ 20-ში ვნახოთ სულ რამოდენად გვაშორებს ეს იმპიჩმენტიც არ გამოდის თითქოს ეს ბოლოს როცა უნდა გადაწყდეს თითქოს ვიცე-პრეზიდენტმა ჩაი გადააბაროს ვიცე-პრეზიდენტ ჩამარდეს ეს ჩემოდანას და ანუ კანონიერი უფლება რომ იმას გადააბაროს ამასაც ვერასწრებენ 19-ში შეიკრიბებიან, არ შეიკრიბებიან, რაღაც რაღაც. ან ერთმა დღემა როგორ უნდა გადაწყვეტოს ამას თავისი რეგლამენტია სასამართლო უნდა და ასე შემდეგ და ლაპარაკობენ ახლა რესპუბლიკელები ლაპარაკობენ ხო გადასცემენ რომ არა იმის მეორე დღეს დავიწყებთო რომ ბაიდენის იმპიჩმენტი საკითხი დავაყენოთ ანუ დაიწყო მეთქი თქვი აი დემოკრატიის მექას აყალი დაიწყო, კერდაცრულდა, დაიწყო. თუმცა ყველა ის ქვეყანა, რომელიც ამერიკას ემორჩილება, ხელმძღვანელობა ახლა იძულებული იმაშია ჩავარდნილი, რომ აქოს დემოკრატია, აი ნახე როგორი დიდი დემოკრატია, რომ აი ვერ გაიტანა რა ესე იგი ტრამპის ამ საშინელმა ტრამპმა თავისი ასე თქვა დახირება და მაინც დემოკრატიამ დაიმარჯვა. ანუ გამარჯვებული ყოველთვის მართლად დაანახეს მსოფლიოს, რომ მე ვარ მართალი და სხვებიც ამ საფარს ეფარებიან. არა, მე მახსენდება ფიცინწავს და ბოლო მაყურებსო. იმიტომ რომ ჯერ ეგ გამარჯვება თუ არ დამარცხება ანერთის არმეულის, ჯერ გაფორმებული არ არის. მალე გაფორმდება, ანუ მალე გამოჩნდება პროცესები. მაგრამ მე ამას იმიტომ ლაპარაკობ, ახლა თითქოს სხვა თემიდან სხვა თემაზე გადავდი. არა, შემოგვიყენო. მაგრამ იმიტომ ლაპარაკობ გლობალური ჭრილიდან თუ არ დავდი. დროში წყდება დედამიწაზე ყოფნა არ ყოფნის საკითხი. როდესაც ქართველებს გელაპარაკებოდი და ველაპარაკებოდი თქვენი სახით, ხო? ხო, ახლა ხელი საქნევა და ათასნაირი ჭორები და არის აქეთ მოდიოდა. წილსამართლა. ხო? ვინციც იმან ჩაკეტა ტაბუ დაადო ვინციც და დაიწყო რა ზე ლაპარაკი რომ
Araga çoğabasını uygulayıp tutuyoruz. Terliyeti sivirçe Romelic Mazurov ne bit. Daşa kubatari Muzadebuli Amovi de suar kopitim xare. Mamiz gareşi araperi arıçkıdeba. Vizat akır çmena Romelti aseva. Vizat aran Erla arayan ateistevi de Ara akima çmena Romelce gide el aparaki Ara el aparaki Mera Romelti ro sitkoa და კაცი არ არის. ეს ვერ გავაგებინე 27 წელიწადი ამხავს. თვითონ მოწმობა მოწმობენ კნებულსაც რო იმასაც არ არის. ლეობნები კაცო აი ეს ბიბლიაში მეოთხე სახარება. იოანე თუშო. იოანე სახარება. გამოვთიშეთ ეს სახარება დანაჩენებისგან. კანონიკური აღარ არის. აი წერია რომ დასაბამიდან იყო სიტყვა. და სიტყვა იგი იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა. სიტყვაშია საიდუმლო სიტყვა ღმერთი სიტყვით უკავშირდებით ჩვენ იმ სამყაროს ასე ღმერთი დავარქვი და ამ სიტყვების ახსნას ქართული იძლევა და ქართული ასონიშნებით შევიმეცნებ შეიმეცნება აი დაფარული რაც რელიგიურად თუნდაც ახალებასა შინ ამას ერთასე ლაზარე ქვიაო ეს ლაზარეთი ქართული ენა არისო რა ქართული ენა და როგორია ამ დროს დამარხული დაწვენებული დამარხულ არს რა ამით არის წებს იონე ზოს დაწვენებულია დამარხულია და ასე შემდეგ მაგრამ იქო ერთი დღე ვითარ 1000 წელი ვითარ ერთი დღე რა და კიდევ იქო ამ ანბანში 100 ნიშანი წილი ზის რომელიც 4000 მარაქსოვი მარაქსოვ შეიძლება ანუ ლაზარეს საკითხები 4000 წელს უკავშირდებაო არა და გეუბნები თხოვნით კიდე დავაკავშირე წინაც ვილაპარაკე ქართულ ანბანში ანბანი არის ძალი უშველებელი ასე თქვა საიდუმლოს შემცველი უშველებელი ძალის მქონე რომელმაც იცის როგორც დადებითი ასევე უარყოფითი როგორც იწვია ენერგიები კეთილი და ბოროტის საკითხები რო წყდება შიგარე მთელი საიდუმლოებებია იმიტომ ამბობს რომ ქრისტიანს მეორედ მოსწრო რას უკავშირდება აპოკალიფსურ საკითხებსო ხო არა და ქრისტე გადამრჩენელია აი აქ ერევა ქრისტიანს კაცო ქრისტე მოდის ქვეყნის დასაღობად თუ დასაღობად მოდის მაშინ ხსნელი რატო ქვია აი ეს ერევა რომ ქრისტე არ მოდის დასაღობად მოდის რომ სიმართლე გაუწყობს მომავალი გაუწყოს და დამნაშავე დაისაჯოს ანუ არ მინდა მაშინ დაუპოვა მამის გადაწყვეტილება ქრისტეს იგი არა კაცი ანუ ეს სიტყვა ზედო ლაპარაკი გაცხადებული სიტყვა ქრისტე მაგრამ ვიც კარნახობს ანუ ვიც ასე თუ წყვეც ამ საკითხდა წარმართავს წარმართავს თელ სამყაროში პროცესს იმას მამა ქვია და ქრისტე არის ძე რომელშიც მე კეთილად გამომჩნდიო თუ კეთილში კეთილი სიტყვა ან ახსენები ბოროტიც იქნება რა უცნობა და ქრისტე თუ კეთილია რა არის თუ ეს ქრისტე ანტი უკვე უნდა იყოს ბოროტი ხო ეს კეთილი სანასუო კეთილი სანასუო ეს ანტი აქ დაიბადება დედამიწაზე დაიბადება და აქ ელოდებიან და ქრისტიანები და არა ის მოვა და ჩამოვა სიტყვა მოვიდა ჩამოვიდა და დედამიწას ეხოვა და ეხლა მოვიდა ეს მესამე ეტაპი თვითონ ფიზიკურად ვინც მოამზადა ერზე ვილაპარაკი ებრაელმა ერმა მოამზადა მისმა იმ კლავმა წარმომადგენლობამ რომელსაც დაევალა ეს და ტვინველად შეასრულეს თავიანთი მოვალეობა 2000 წელიწადი ერთგულად ემსახურნენ ამას და დღეს უკვე მზად არის მათ ხელშია ყველაფერი და პროცესები მათ მიყავთ ფიზიკურად მაგრამ მამისნება ცხადდება ყველაფერს ქრისტე თუ გეუბნება უშემო თმის ერთი ველი არ ჩამოგვარდება ამ ხელა პროცესები ღმერთის გარეშე ანუ მამის გარეშე არ ხდება და ისინი ხელმძღვანელებენ მამის სიტყვით დაწყებული მოსედა და მოსემ უთხრა რომ მოვადრო რომ მოსდებენ ამ ცნობიერებას მოსდებენ და უკვე უამბებას თეზას უალდო და ოღონდ დოქტრინა ფიზიკურში ხო ხედავთ როგორ არის რიტუალი უნდა არსებობდეს მეფეთ კურთხევისა
Ayın sanki tebiye çeşili torise martavı. Religiyuri gapurme bağında. Ara da onu döda da ilk sodneru. Religiyuri politikuri gapurme. Oraya tasitliz. Mecinazı es gapurme bir sargı tebi magram çay işel. Eklamba tabi şey aksına katom çay işel, rogur çay işel magram. Es em tüheva oraya tasitliz gasakars kristen şobidan. Ay Andros, Andros, xdeba eseki çemgan am sitmiz gaz xdeba. Bu da tutmetsiz sıraya. Sıraya yanılırız. Bu da akla vardır da. Ese, Romeli kaç. Ondan beş yüzyılda çeyli. Kaç kadar bir tane. Öyle. Çıtkış Mosul'dan, otkuda tutmayacılıydan, ozdan mı erotu? Ozdan beş yüzyılda çeyli daha iyi koyu. Çıtkış Mosul'dan, tukun tane orada çeyli. Orası Mosul'dan, ozda şu video yok. Ben dinare olsun. Ama bu çelişi kopiniz periyodudan da akla. Kaç kadar bir tane, ozdan beş yüzyılda çeyli daha iyi koyu. Çıra yanılırdan. Ders arıç kuyu gel savurup ders gaklat teksmeti teksmeti ya ama satmış şunlar bağlı hiç siz bilirsin teksmeti rızkı da yine 30'nebis asatko partiyuli xemzvanelobi sagitxebi qrilobis qrilobi sagitxebi da çen ma alban da devir ama hiç smetki kapsa ay ortak yorunebi nomeri teksmeti aris o Omiya. Ama o zalya dili saydumlu oks. Ratom, iş yeri dili saydumlu da eso, ariso, o. Kani git. Rogulari i, o, i, dari, da, se, şemdek. Es, i, aris, ori, e. Ena, oryen saydvulo şemsöliye i, da es i o ariso, da grafikulat o aris, ori i da un tavrebeli. Ez gadabu muli ertman etan. I rari, ay adis akendan zemi de çamodis. O rari, ay titkos ayık şeper kebak, magar gadabu muli ertman, o aris. Suari, da. Sadınat kide or şirua dini saydumlu ayas kide samparoşiye ori oni da samkaro şirua sankatveloşiye zeda sakleba oni da tanat oriya zeda oni da köyda oni ara onu sayıyorum diye sopuluyor da mardu evara neska çok miniş ne bit mamis oni çar mamis oni çar bak işe uğraşış eteği rotkua an imas da samkaro şirua dini uşole beni Ana başkola bediye. Vinde arka orni, da tuymaz da arka viga tamres orni, başı sakatoluş vinde arka am soplemizde kalak et tüm kez. Es adastures, Roms çorunas, es ekonomika, mutlari am kaçın. Kar tül, en aşı, aris es saydunu da, mamizgan modis kaçın, mamizgan. Tore sanam Kriste dayıbade budu, hoç korum da adam yani. Ak, çöne, Giyorgiç kaldı. Bana da sana çınında Giyorgi ikine buldu. Tetri Giyorgi sveta geçiyor. Anladın mı? Mere kaçtı çınında Giyorgi. Daha tebi. Daha çınında da Şavı Giyorgi. Daha seçimde gazeçim. Ama simit o vakam şirin prosesi rat mim dinarı yoksa. Kaçobri uli maçta bit. Romlis mekatsaris, robot sitkuyan, am demokratiye, demokratiye tkhdebam, sopliyo sasetkot, am matfelebis. Ya bitkodi Babilonis godur. Aşeneba. Daizu aman greva. İman ki yara fizikura taşine bulma şenobam. Ay am... Azrona. Am azrona ba. Azrona bitmazda her sisteme ba. Vilata şeyetsine baru ara batun ardan greva ulada gavam karut gavam karut magaram. Mamis ne ba çatıda ba kaço es. Sazoganu eba dedamita zunat ayı upozda didrine gaçer. Mertma unda gimşvelo suara ay suqela ragada tan iqurebian ertmen suqureben vay be ragve shvelebat patroni da karga akhla otsneba da ra eshvelebat titkhos akhalgadam chayba rato matsara ara ra akhla rajiris atsi seti patara bavshvio titare tan kenedis asak asak vekhelvin da
რადგან რაღაცა მათქმევინა ეს კენედი არ უსურებ კენედის ბოდ ბეც კენედი მოკლეს და რაღაცა ეს ასევე ჟელობა მიმდინარეობს ოპოზიციაში რომ დამთავრდა ეხლა საქართველო ამის ხელში ეს ოცნება დაიშლება დაინგრევა და უკვე ოპოზიციის დრო მოდის ისევ მინდა ასე ვთქვათ სიტყვებში ჩადებულ საიდუმლოებზე გითხრა და თქვია ამას გვინდა არ გვინდა რა სიტყვა ტრიალებს ოპოზიცია რა და ოპოზიცია ესე იგი და არა რაღაცა კავშირში არიან არა ეხედათ წინ წამოვიდა ოპოზიციის დრო მოვიდა ისე ონზე ლაპარაკი აი ონი ორი ონი სამყაროში ორი ონია და აქ ესე იგი სულიერში რაღაცას გეუბნება აი ეს ბოლოა უკვე ბოლო ეტაპია მესამე ეტაპი ახლა სააკაშვილი ივანაშვილი და მესამე ეტაპი დაიწყო აი დაიწყო მაგრამ მეოთხე ეტაპიად თუკი შევარდნაძეს ჩათვლი მე ვლაპარაკობ გასაკართა როცა სოფლიო ერთმართველობა უნდა მოსულიყო შევარდნაძესა კიდე უნდა გადაწყვეტილიყო ასე თქვა ჩვენი ახალ სისტემაზე გადასული საკითხი თქვენ ხართ ამის მოწმეები იცით რომ მზად ხონდა ყველაფერი სიმინე და გარეთაც და ეხლა ეს ცალცალკე თემებია რომელსაც ბევრი დრო ჭირდება და ჩვენ ამდენი დრო არ აგვაქვს რომ შეზღუდული ვარ დავწეროთ და გავაშუქოთ აი თქვა რომ ელაპარაკებით არა თუ ვინმე დაინტერესებს აუხსენეთ კაცო ცარიელი იმით არ მოუსულა თანამედროვე ახალგაზრდობა არ იცის ეს რომ უშველებელი სამუშაოა ჩატარებული ხო და ესე იგი ან არის ეხლა სამს პლუს ერთი აი ეს ბოლო ეტაპია ან ესე იგი შევარდნაძის მხარეს თუ გამოვთიშავ მაშინ არის 2 პლუს 1 აი ეს იგივე 1 ორი თუ სამი რომელი ჩაითვლება სიტყვის მასურდან 3 პლუს 1 და შევარდნაძეს თუ ჩათვლი წინ მაშინ ის წინ არის მაშინ ის არის 1 პლუს 3 იმიტომ ეს ხო ცალკე დრო იყო მაშინ ეს მესამე და აი აქ უნდა დამთავრდეს აი რა არის ეს ეს მამისა მ ასონიშენი მ ნომერი ამისი არის 13 და 40 რა ნიშანია 40 ნინევესთან მინიშნება 40 დღეში ნინევა დაიგერავ ეს 13 ეს 31 რაღაა 31 წილია ნომერით არის აი მოითვლის 4000 წელს 4000 წელს რო წელია ეს კიდე არის წ და აბა დააკვირდეთ რა არის მუცელია მაღლა და ო არის ისევ წილში წილი ქვია წილი და უდრის 4000 რიცხვიც რომ შეიძლება 4-თან ამენიშნებ. 3 პლუს 1 და თუ 1 პლუს 3 რა არის? იგივე 4-ია ხო არის? ესე იგი 4-ზე ალაპარაკი და ეს 4 კიდე არის დონი. რომელიც 4-ის და დედამიწის იმას უკავშირდება. ეს კიდე მამას უკავშირდება. დ და მ ა და ამ. დიახ. ესე ჯდება, გამიგეთ? და ეს 4 თუ ეს დედამიწისა 4 სხვადასხვა ამ დაჯგუფების გარდა 1 პლუს 3-ია თუ 3 პლუს 1-ია არის რა არის 2 პლუს 2 ხო არის ესე ჯამში რა არის 22-ია ანუ 22 არ მოდის ახლა 21-ის შემდეგ ესე იგი 22 წელი ის ვიეა იქნება ანუ ეს წელი იქნება გადამწყვეტი გადამწყვეტი როგორ გავანთ 22-ში და ამ წელს როგორ გითხარით იმოქმედებს რა ტაროსი
Da dur daha güldü. Hayır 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 daha güldü tez. Rüyan. Ay stetkos rüyan ya bakıyorum titon tavşi ay. Akhede logorica ev ay akhede ne modu sikit mi disara. Ay se vidi se se modu da ay. Esegi. Ak ulpia. Taroshi rad her şemtkhovashi storiya da meore şemtkhovashi geumeve. Realurat taroshi. Taroshi rad. Amisi khtayeba rad. Yeliyor. Amisi kutayba es samiya. Da o da yertiye nomrit. Amisi kutayba aris lasi. Baton. Romeyiz or guara titzereba. An itzereba ase kartula tara. An ase. Orveluga. Erçi o aris nimatebuli iis. Erçi i. Da erçi marto i. Ay marto i. Razeta tsola barakuk. Alo i es. Lasi raba. Aysel anu tarosi raga rotsa laparego tarosis ktaeba lasi es maglam dgomi emara kristenashi vchirdeba titka zel panteoze tsaurot ara magra marashi vchirdeba natnisan tsemelia igelia da igeve elia esegi elia ilia el il Magram albanshi khmovnebi ay khut khmovania da isia dalagebul ari pirveli ara viratsa ambobs rom me alia var da alia esegi satrisi tabi al kine da set khlia kho alia kartuli gadebet al set khlis is Manişine belliye. Sonuç millet seslerine. El, el bir yazı emince el var. El, el yaz. Asat şey yani. Bakın, düzenli panteoni de İvan'ın cevabı şimdi sağ saksına. El ya bırma. Romokavs. Suyum ayıkene var, tu set ayıkene var. İnan, karçe var. Kuvalva. Karçe var. Kargi de tutu da rakatsa. Öyle ise imasat da imasat. Ես խոբ մամիս նեմիտ մոգմետեպս, արա, դա, այի գամր չեմի դա, ադամիանիս շեմցունարև էլի դա, շվելելի գիյորգի է գամոգոնելի, դա համաս նիշունելով եմ եկ, ռատո գիյորգի, ռատո էլի է, ռատո Քրիստ է, դա ասեն շեմդեկ, գիյորգի մայնց միջնեուլի ռուալի դետա մի ծար, այի գեո, արա, դա գե, դա, ո, ուկացո գե, ո, արա, ეს ხო მარტო ქართული არ არის გეოგრაფია და გეო ეს მიწის ნიშნებია ანუ ე და ო არის აქ მთავარი ე ო თითქოს ხმოვნებში მაგრამ ვისი ამ სამიანის გე სამიანის ნიშნია გან განზე გამდგარი ადამიანის ნიშანია ეს და რადგან ორი ამნაირი ადამი და ევა აი ეს ორი სამიანი, 33. არის 6, ხო არის 6 ჯამში. და ეს ჯამში რა ჩადი? ამას ქვია ვინ? სამიანს გავს არა? სამიანს გავს. ვინი ქვია? და ქართულად ვინში? არის ადამიანი მარტო. და რა ჩეს გადახით რა? ხო, ვინ და რა. ასე ამას ნიშნულობა აქვს რა. და ეს ვინი შეიცავს ორ სამიანს და ეს ვინი თურმე როდის შექმნა მეექვსე დღეს ექვსის ალბაშიძის მეექვსე ნომრად კაცი კაც და ამას დაერქვა მეექვსე დღეს შექმნის რა კაცი კაცი ამაზე ვილაპარაკე ესენი კარი აქ მთავარი რომელიც ასომთავრით ეფსიან ცხრიანი საიდუმლოში არის განცხადებული და სიცოცხლე ამის ბრუნვაშია ეფსიან ცხრიანი ცისკაცი თუ მიწისკაცი თუ დედამიწაზე ყოფნა კი ეფსიანი გჭირდება რომ იყო სანამ ცოცხალი ხარ ეფსიანი გჭირდება იმიტომ რომ მიწისკაცი ხარ და თუ უნდა წახვიდე ცხრა არის გადამწყვეტი მეცხრია გადამწყვეტი რითაც უკვე შენ დედამიწას ტოებ და მიდიხარ ცაში გაგი მეცხრე აგელოზი უკვე შემოდის ლუციფერი. ანუ სიკვდილს წელს ლუციფერი. ანუ
Lütz Perenuli hazır oluyor. Lütz Perenuli hazır olmuyor. Ama gerek. Hristiyan şu, Hristiyan bu şirin olur. Hani, sin arsa bunu bir veli de mevore. Nikeli de Gabriel. El doğulan çöten Nikel Gabriel'i geç tumura var. Hristiyanlı gagebet Nikel Gabriel'i sıdikav sin kuyakana tara. Magram, azrovneba romeliya romelis amtavrebs am qvelapers. Lucifer'e nole azrovneba. Romelis mammas eomeba. Amege. Ana da sadgas utoldeba tu mammas utoldeba. Mardo Kristeski er utoldeba. Mammas utoldeba. Sevi ak ak chota svanaira ganmarteba sakiro gaigos aris plus 1 Kriste da aris minus 1. Da, lami samazen meti, rato utoldeba. İmito ama dışarız, nuliye de nuliyeri mama. Anu satsırılıba. Amito re pliusu satsırılıba, minusu satsırılıba. Da, imanşi matematik olad, tkitsde baro, ver şedi karşıya nulşi. Ver şey var, ugu tarımla daha patara, o ertiro ikamde mihkide. İsusa sırılıp gitsa. Arga modde, tise ver ugu tsarayla aris. Adamiyanma is formula vera moksna rom asetkad zusti zonameivo ameto shemovida sazomat asonishani i glaybasa tsinite vaksenebro i zamenteba patmetisuda ase shemdeg es ara tavrdeba ეს რიცხვი არ მთავრდება წიგნი მაქვს რომ ანგარიში ვიაგარიშა ვიღაცამდა წიგნია არ მთავრდება უსაცრულობამდე მიდის ეს ესე იგი პინის სიდიდე ანუ ზუსტი მნიშვნელობა წრისა არ არსებობს კი უნდა იყოს დიდი ნაშრომია ამაზე ბატონო აუჩიდება და ამას კიდე იმიტომ გიხსენებთ აი პირამიდებიო რა პი და რამიდა ეს პირამიდები რაღაც კანონზომიერებით არის აგებული. ონს უკავშირდება. ვიყავი მე შირინა გავხედე იმ ხორეს საიდანაც თანავარსკვლავედებს უყურებენ და პირველად როცა აშენეს, მაშინ დედამიწა და მზე ისეთ ადგილზეა ციყვნენ რომ ეს ხორე პირდაპირ ორიონის სისტემას უყურებს. Ano rahat sayın çöndü, çünkü imtina var bana, işte agem da ama öyle çok. Rahat sva, rahat sa sva saydım. Sva çöndürs burada. Da, ho ama bu çok otkya da sen tırlı imtinan deli espirani demi, aşe ne buluyor? Lazare rodis mı da? Otkya da sen tırlı imtin. Ano saydım onu da iyi para okuyor. Ho akıra iş sivilizasyon rahat. Egiptori iş sivilizasyon erkom. Yani Arabemma da iyi para biz de. Akıra თელიმ სოფლიოგი ჩადის ამ პირამიდების საყურებლად რაღაც მაგრამ საიდუმლო ხო დარჩა რაღაცა დღესაც ლაპარაკობენ არა იმ საიდუმლო ქორუმებზე და რამზე სიერქო არა რამზე ქართული არ არის რამზე ხო ზეგარეთ არა არის რა ხო ზევში არ და ზევგარეთ ან ზევში შემოდივა და იმაზე რამზე ერქო ესე ღმერთი სახელი იყო და ქართულში რატოა კაც არის რაღაცა და ეხლა ტუტანხამონის ის რო გასინჯეს არა გენეტიკური კოდი რო გაუსინჯეს კავკასიელია ქართველია ესე იგი რაღაცა დიდი უშველებელი მკვლევარების ჯგუფი განცხადებული ჩვენები რასაც აუბენ არავინ არ უჯერებს ამათ ისინი რა ციტყვიან ხო ის არა ის გადის იმიტომ იმათ ხელშია დღეს ყველაფერი და ისინი წარმალავენ ვერ დამალეს ეხლა დაიმალა მაგრამ აიც ესე იგი ქართველებს არა დღეს არამედ ძალიან დიდი ხნის უსოვარი დროიდან მოდის ქართულ რატომ მამისა საწმისი ადამ და ეს ადგილი საქართველოა ეხლა რა ეს ის მოვედით ისევი იმიტომ მევედი არ მაქვს მაგრამ ბოლო იმაში მაინც გეტყვით მოსუფთავ რა მოსუფთავ და დაუბრუნდებით აი ამ ვიზეც დაუბრუნდით ეს ზუსტად აი ამ დაგვარი კაბალა 22 ასონიშანით ხელმძღვანელობს აი ეს ჯგუფი ვინც მართავს ლუციფერიანული აზროვნებით და ჩვენ აი ამ შემთხვევაში ამ გაცხადებული ამ ჭეშმარიტად მეორე მოსული ცნელი სიტყვის მეოხით აი ის ძალები უგულე ნეიტრალდებია სწორედაც რა აი აი პოლიტიკურად აი როგორ ხდება აი ამ
უკანასკნელი სასაცილოა ეს ვერძის ამოცნობული სიტყვა სიბზნის აი ხორციოს შეს ხორციოს ბოდიის მოვითხოვრო მე ხარო უნდა წამეშალა იმიტომ რაღაცა კიდე უნდა დავწერო ეს ჯობდა მე წამეშალა მე რა ქონდა ეს მაგრამ შენ რაღაც განმარტებას აძლევდი ანუ ქართული ანბანი მამისა და უნიკალურია და ჩვენი განაყარია ებრაელები არიან აქეთ გითხარით ებერი და იბერი რა რა ხნ ახლა ებ ნაუბარი ებ საუბრები გქოთ ამაზე ებ და იბრიები გქოთ მიზღური რა ებ ახსოვს ჩვენ ანუ ჩვენი არის ერში საიდუმლო არის ერ ი და თუ ერ ი ერთიანია თუ ცხრიანში გადაიტან ერთიანია ცხრიანში მაშინ არის ერთი ერთი ხედა ერთთან მიდიხარ ერთი რა არის ერთთან მიდი ერთი რა ერთი ერთია გას ნო ერთი ღმერთმა შექმნა კაცი მამაკაცსა და დედაკაცსა მამაკაცსა და დედაკაცსა თავის ხატა აი ეს ჩვენი ანბანი აი სუპერაფერს იტემს და ის ებრაელი რომელიც გავიდა ჩვენგან აი ეს ე ერთი ე საიდუმლო წაიღო და მათი ანბანი არის 24 მეტია არ არის ხო იქ ორი არის მაგრამ ი როგორ ჩვენი ანბანი მაგრამ ამან იცის კაბალე საიდუმლო კაბალა მაგია 22 მათი ანბანი მეტი არ არის 22 რასაც ხმარობენ მაგრამ სინამდვილეში 24 ასონიშანია მეტი არ არის ჩვენთან 27 ორმოცია, მაგრამ 37-ა სულ 300-ს არ აქვს რიცხვი და კიდევ ეს საიდუმლო არ მინდა ეს 40 გადის. ეს დიდი 100-ასო ნიშანზე შეიძლება თეობით ვიღებ. ისე არ მიცნობთ, ბატონო გაკითხა ჩვენ მაგრამ აი შემთხვევით არ იყო რომ ცოტა აი ნიშნად ის იყო რომ ჩვენ დაფა ერთგვარად რომ საიდუმლოს კაბალას აი ეგეთი გამოხატება ქონდა. ესე იგი რომ წავიდა იქით აი იმან იცის ეს კაბალი საიდუმლო საიდუმლო რომლითაც ხდება ადამიანთა როგორც იწვია დაკაბალება ქართულად ხო გვაქვს არა თანამედროვეთა ენასთვის ახალგაზრდებისთვის დაზომბირება სხვანაირად ხო თანამედროვე ჩვენთან ჰერეთში ძველი კაბალი სოფელში კაბალა ესე იგი ესე სხვა არის შემთხვევით გაქვს შე არ არის ჩვენი ტოპონიმია ხო კახეთში აი ზუსტად ვიღაცას გონია რომ ჯანი და სულ რამოდენიმე კილომეტრი რაღაცას ვიგონებ არ ვიგონებ კას უკავშირდება კას კა და კა ბალა კა და ბა კა ბა და ლა სამი ის არის კა ლა ლასი და ბა აი ეს არის ჩვენი საჭიდაო ბანი ფუტარია კაემა მოკლა აბელი ძმები იყვნენ მაგრამ მოკლა ძმები ვართ მაგრამ ისინი კლაზე მუშაობენ мама ამუშავებს კაცო ახლა იმის რა ის ასრულებს თავის ფუნქციას ოღონდ ის ასრულებს რომ მისი ძმენა ასეთია რომ ლუციფერი არის სიკეთის და როგორც სინათლის სიკეთის სინათლის ერთი მაგრამ ეს ადონა ეს ქრისტე არის სიბრელის და ბოროტების მაგრამ სამწუხაროდ მაგრამ ეს იმიტომ აქვს აი ეს გადაბრუნებული აზროვნება ანუ ანტი მიცემული მათთვის სამწუხარო მას თავისი ფუნქცია უნდა შეესრულებინა და შეასრულებს და ახლა ინგრევა მეთქი ახლა ჩვენთან ახლდება როგორც ძველიდან მოვდივართ მეფე ხო იყო საყრდენი კაცო მეფეზე იყო სახელმწიფო არა მათ რა შეძლეს ამის ცოდნეებო მეფის ისინი დაიგრა შემოვიდა ახლა დემოკრატია არა ნებისმიერ შემთხვევაში მაინც ვიღაცა უნდა იყოს ჩვენი აზროვნებით რომელზეც უნდა იყოს ჩამოკიდებული დანარჩენი ასე ვთქვათ ვიღაც უნდა იყოს ვისაც რეალურადაც ახლა ადამიანური ცხოვრება არის ოჯახი რო არის ოჯახში ვიღაცა უნდა იყოს ერთი წარმართველი უნდა იყოს ერთდროულად 2-3 წარმართველი ანგრებს უნდა იყოს ხო ეს პირამიდის საკითხია უნდა იყოს პირამიდა აუცილებლობა მაგრამ დემოკრატია ნიშნავს კრებულს არა კარაბულმა და ეს ორი შეუთავსებელი ერთი პირამიდა მეორე სფეროა კაც
და როგორ როგორ უნდა იყოს, ასე უნდა იყოს, როგორც ფიქრობე. არა, ასე არ გამოვა, არ გამოდის. გამიგეთ? ამიტომ ეს რამდენიმე უნდა იყოს და ამის ახსნას გეუბნება, თუკი შენ აი ამას ჯვარს გააურებ, გამიგეთ? და თვითონს წარმოადგენ როგორც პირამიდა. მაშინ გადიხარ, ესე იგი ამას თუ კიდე დააპატარებ, ოღონ შემკრები ამ პირამიდების შემკრები უნდა იყოს ცენტრი. და თუ ეს გადაწყდა, მორიგე აზრობი. მაშინ უკვე სფერო, ანუ სფეროში გადადაც შეგვიძლია წარმოადგენოთ ატომგული და ატომგული მისიური მოძრავი ელექტრონები და ასე შემდეგ. სამყაროს კანონი რაც არის რა. თუ არა პირამიდა და პირამიდის ნიშნები აგერ ეგვიპტეში დგა და არა მარტო ასეთი პირამიდები ძალიან სხვადასხვა წერტილებშია დედამიწაზე, ესე იგი ადრე იყო ეს აზროვნება, მაგრამ ეს იყო საწყისი, საიდანაც მოვიდა ახლა დრო, რომ ამ პირამიდების უნდა შეიკრიბოს. აი ეს წვერი თანა ჩვენთანაშორის იმ პირამიდების წვერები დაუშვათ, ხეოფსის პირამიდის წვერი წაკვეთილია, მოცილებული, ესეც გარკვეული ნიშანია და იგით მაიას პირამიდები ისეთ მაღლა წვერები არ აჩათ მოკვეთილები. ანუ რაღაცა ნიშნები დარჩა რა, პირამიდა დარჩა, მაგრამ ნიშნები რომ წვერი, კაცო ამ წვერი რა არის, რა წვერი რა არის, აი ამათავთ ლუციფერად აზროვნების ხალხს, ეს წვერი მოცილებული არ არის ზედ და ეს არის ლუციფერის თვალი. გამიგეთ? და ასეთი თვალი თუ წარმოადგენ და დემოკრატიულად დაშლი, ოღონდ ერთ იმაში გააერთიანებ, აი ამაში, მაშინ აგღებულობ შენ, ესე იგი, ატომ გულს მის ირგვლივ მოძრავი ელექტრონებით, რომელიც ატომი კიდე ფიზიკურად დაუშლელია. არა? ატომი ბოდიში ასე თქვა, ქიმიურად დაუშლელია და ფიზიკურად ძალით თუ გახეთქავ ატომური ბომბია. ფიზიკურად გახლეჩვა შეიძლება ასე თქვია, გახლეჩვა. ესე იგი, ფიზიკურად შენ თუ ესეთი საზოგადოება შექმნე, გამიგე? ანუ მართვის სისტემა, ის არ დაიშლება. მაგრამ ამას აქვს თავისი საიდუმლო კიდე. რადგან ხო, ჯერ ყველაფერს არ ვამბობ. ესე რომ თქვა, რაც თქვი, ის ხომ მოიპარეს და წაიღეს და ვერ აკეთებ ეკაცრა რა. ის რომ თქვა, ახლა იმას დაიწყებენ და არ გამოვა, დაიშლება სულ ყველაფერი, უფრო უარესი მოხდება. ამიტომ თუ წვეტავთ, მაშინ უნდა მოხდეს სადღაც ნულოვან წერტილზე გავლა. თუ ეს მინუსიდან მოვდივართ და რაღაცა მინუსია, აი მინუს ერთი თუა, აქე თუ გვინდა გადმოვიდეთ პლუს ერთში, აი ეს ნულოვანი წერტილი უნდა გავიაროთ. და ჯერ ამას გავივლი თუ არა, არ ჩანს, იმიტომ რომ ჯერ სხვა ბრძოლაა, პოლიტიკური ბრძოლა, იმიტომ რომ საკითხი პოლიტიკურად წყდება. იქით არის ახლა პოზიცია და ოპოზიცია, სპექტრი როგორ დაიყო. ცალცალკე იყო ყველა, მაგრამ ისე მოიტანა ამ არჩევნებმა, რომ ოპოზიციის გაერთიანება მოხდა. და როგორ მოხდა იმ ოპოზიციის გაერთიანება, როცა ერთმანეთი ეჯავრებოდათ მანამდე, ერთმანეთის წინააღმდეგ გამოდიოდნენ. ნიშანია ახლა, რომ თურმე შესაძლებელია, აი ქვეყანას რო უშველოთ ამით. ეს ბლეფია, ეს რო ქვეყნისთვის კეთდება ეგ ამბავი. მაგრამ რომ მივიდნენ ხელისუფლებაში, სხვა გზა არ არის. ეს დაინახეს, რომ ხელისუფლებაში მისასვლელად ცალცალკე თუ იქნებიან, არ არის ეს გამოსავალი, უნდა შეიკრან და ვეღაც ხელისუფლებას წაართმევენ თუ დაიშლებიან. და ეხლა ეს პროცესია, დაიშლება ოპოზიცია, ნატილი შევა, ლეგიტიმაციას მისცემენ, არ მისცემენ. და მე ახლა იმიტომ საუბრობ, რომ ეს თუ მოხდა, მაშინ გაიმხარეთ მდგომარეობას კანონიერების თვალსაზრისით, ოცნება და აი ეს 4 წელი არ გაუშვებს ხელი. და ანუ 24-ში გავა, როცა ახალი არჩევნები უნდა იყოს. თუ არა მეორე იმით თუ წავიდა, მაშინ 22-ში უნდა დამთავრდეს ეს ჭიდი. ანუ ამ წელმა, 21-მა წელმა უნდა გამოაჩინოს. და ყველა, ასე ვთქვათ,
სამყაროს 4-ვე სტიქი ამოქმედდება. Taroshi Taroshi ამოქმედდება. Glauratan. Glauratan ამოქმედდება. Ოცმა ეს დაიწყო. 4-ში გითხარით ნიშანია, დიდი ნიშანია, სს ნიშანია. ეს არის ასომთავრულიდან ხედრულში გადამყვანი ასო ნიშანია, ისე როიწოდეთ, მაგრამ ნიშანი რა არის? აი დაიწყო ადამიანმა სვლა, აი ეგ მოვიდა ქრისტე, დაიწყო შემოღლუნება და თავდება. მეტიანად. წავა, ასე ვთქვათ, აქ უნდა გადაწყდეს ამ 4-ში. იმიტომ იყო 2000 წელი იყო ეს მუნჯინა კაცო. 1000-ში. თორე ორიანშია საიდუმლო, ორიანი ამ ხუდარი, ანუბანუნად გეუბნები. წავა ისე რომ წავიდეს და შეიკრას. სი გეუბნები, არ ვიცით. და არა და ორას გეუბნები, ასომთავრულით შეკრულია და აი ესეთი ისაა, აი ორიონში გამსვლელი. ანუ 12 ზოდიაკური ციკლიდან გამსვლელი აი ეს არის. გამსვლელი, ო არის ეს. ეს არის ო. გავა ეს ეს გამიშვებს, აი ყურფი უნდა გავიაროთ და გაიხსნება, გამიშვებს. ჩვენ უნდა გავხსნათ, ეს აზროვნებით იხსნება. და ამას უნდა გადაეწყვით აი ახლა კაცობრიული საკითხი. უკვე გადავედით 21-ში, 21-ში. აი ეს არის. ჯამში 3. არა? 21 კიდე რა არის? 3 7-იანი. 7, 7, 7. რა აკლია? პლუს 1 7 აკლია. 47 რამდენი? რომ გახდეს 28, ხო? ახლა ჩვენ 27-ში ვართ. ქრისტეს შობიდან 2000 წლის იმაში და გავდივართ რაში? 28-ში. რა გითხარით? ესე იგი 22 ფიზიკურად 22 იქნება, სულიერად 28. ჩეშმარიტი დრო. და ახლა რა არის? აი 27-იანი თითქოს 27. ახლა რა ჩადის? 27-იანი 16. დღეს 16. მიშოვარი საუბარი. და ამას კიდე აცონიშნე თერაპია. შილ. შილ. შილ წყდება ეს საკითხი. ახლა წლე ნახე და შილ ნახე რა არის? შებრუნება. ესე იგი წლე თუ ესია, ხო, წლე. შილ რაა? გადაბრუნა გადმომავალი. ესე იგი უკავშირდება წილობრივ საკითხს რას? სამს პლუს 1. ანუ 31. 13 31. მაგრამ 22-ის მნიშვნელობა ეს ძალიან დიდია. იმიტომ რომ ის 4-ისა დედამიწაზე წნება სიცოცხლის საკითხები. მე ახლა იმდენი აქვს ამას თავში საიდუმლო აი ეს რომ მოყვე ვერ დავამთავრეთ, მაგრამ ახლა უკვე უნდა დავამთავრეთ. სამ წუთში უნდა მოვხაზ. რა რაში რა უნდა გავაკეთოთ? ესე იგი თუ სახელმწიფოს და ქვეყნის გადასარჩენად ოპოზიცია მიხვდა იმას, რომ უნდა გაერთიანდნენ, რომ ხელისუფლება შეცვალონ, აი თუ უნდა მართლა რომ ის იყოს, ჯო ოპოზიციას ბოლო-ბოლო არჩევნებში ნახევარი ხმა მიიღო, თა ცოტა მეტი, იმანაც ხო მიიღო ნახევარი. თუ კი იმ ნახევარის ხმები ესე იგი არა ოპოზიცია უნდა ჰქონდეს, ეს რომ მოვა ეს ნახევარის საქართველოს ადრა. ეს ხო თუ ეს ამ ნახევარ საქართველოს ჩაგერავს. ახლა უტრინებას ვარ. იმ ნახევარ საქართველოს ეს რომ მოვა იმ ნახევარ საქართველოს ხეს რას უშურება? იქაც რომ ტრამპზე რო ლაპარაკი 80 მილიონმა ხმა მისცა ტრამპს. აი ბატონო ბაიდენს მისცა უფრო მეტმა. იმ 80 მილიონს რაღაც უშურები? ვინ შეარიგოს ახლა ეს ხალხი? რომოვა ოპოზიცია საქართველოში დაჯდება. შერიგების პროცესი სადმე ის ის მაგდან რომ შურიძება წავა კონფრონტაცია. თანაც რომ თქვა რომ ასე არ იქნება, მოვლენ თუ არა იმავე წუთში დაიწყება ასე თქვა რეპრესიული პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დაძირვა, როგორც იტყვია ხოლმე დღეს იმაში, ხო? მაშინ საქართველო ამ გზით რამე ეშველება საქართველოს. ერთდროულად გაიღვიძა, ესე იგი ვიღაცა მართავს ამ ყველაფერს ისე ამ თხოვით არა. გაიღვიძა მუსულმანობა,
გაიგვიძა აგერ აპირებდა რომ გააგვიძა და სომხურ ქართული კონფლიქტი ვიღაცამ ავტომატი დაუშინა იმად მანქანას და სომხების მოკლა მოიდომეს და ეხლა ექსპორტები მოძდებენ ამ დიდ ტრაილერებს ასეა გამოცხადებული თორმე არ ვიცი გარეთან გავდივარ აჰო ესე იგი ყველაფერი ერთდროულად ყველაფერი ერთად აიშალა ხო დაუბის დროა ნიშნებია და ახლა ჩვენ გვეცლება საშუალება გაიგოს ოპოზიცია რასაც ვლაპარაკობ გაიგოს ხელისუფლება მომავალი არ აქვს ამათ არ აქვს არც ვარიანტი არც არ აქვს მომავალი არც სოფლიოს აქვს და აქ წერება ყველაფერი და აქედან უნდა მიიღონ ის ახალი ნულოვანი ვარიანტი აი ნულოვანი ვარიანტი აიღონ ასეთ რა ჩვენი პროგრამაში რა გვიწერია მომავლის პროგრამა არ გვიწერია რომ ეს არის აი ეს პროგრამა თუ გადავდივართ მომავალში გამოვა თუ არა და ეს არ გამოვა ამიტომ იღებენ აქედან არ გამოვდით არ გამოვა ეგრე არის მაშინ ქურდები ქურდები საქმე არ გამოვა ქურდულად არ გამოდის ხო და თუ წამოვლენ ამ შეთანხმებას ეხლა რა უნდა მოხდეს და დავამთავრებ მეც აღარ ვილაპარაკებ და დრო არ აქვს აი კოდია თუ რაღაც ახეთ დროს არ გვაძლევს თუ აიღებ ეხლა რომელიმე პოზიცია თუ ოპოზიცია არა და ჩავთვლით რომ აი ერთი ნაწილია საქართველოს ერთი ნაწილი ეგარე და მეორე ნაწილია აი ეს არა ახლა აქ თუ იტყვირო პლუსია და თუ მინუსიც აქა მაგრამ თუ აქ იტყვირო მინუსია პლუსიც აქ არის და ერთმანეთთან აი ეს პროცესი მიმდინარეობს ეს არის ძალიანი საქართველო თუ ამათი გაწევ და შეხება არ აქვს ვერ პოულობენ საერთოს გაწიეს და მოდი ასე თქვა პირობითად პლუსი და პირობითად მინუსი აი მე შუაში ჩასვეს დინა აა შეშე შიდ და სვათაშორის იონას ინას ალბათმელობაში წერია რო არ უნდა დაწასო აი ბატალიონში სადაიმალაო თარ შიში ესე იგი შიში ერთ-ერთი საფუძველია იმისა რომ არ გინდა ის გააკეთო რაც გასაკეთებელია ხო იონას არ უნდა და მისვლა და წავიდა თარ შიში თან შიში ესე იგი პროცესი თან დიდი შიში აქვს ხო და ვინ ჩასვია ქაშუაში მომრიგებლად სადადია საერთო შეხოთადია შეერთებული შტატები ესე იგი იმისაც რომ საერთო გამოინახოს პოზიციასა და ოპოზიციას შორის ჭირდებათ ვიღაცა შემრიგებელი ვინ ვინ სოფლიოს მართავს ხათ იმიტომ რომ იმისია ეს ქვეყანა ანუ ამითაც ხარდება რომ იმას შეუძლია მოგარიგოს ანუ თანახმა ოპოზიციას და თანახმა პოზიციას რომ იმან გადაწყვიტოს კაცო გითხრათ ისედაც წყდება ელაპარაკებიან მაგრამ დაფორმების თვალსაზრისით ხალხმაც გაიგოს რომ ზერა არა კი ისინი იმათი კი არა ვართ კაცო პირიქით ისინი ჩვენ კეთილ საქმეს გაკვეთებინებენ მაგრამ ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს ახლა ან ოპოზიცია უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში ან ისევ დარჩეს ვინც არიან ესე ვერ დარჩება არ გაგრძელდება ომი იქნება შიგნითაც და გარედანაც და ლაპარაკობ პოლიტიკურ სპექტში რომელსაც არც ერთ წაყავს ეხლა პატრონი და არც მეორეს აი ეს ამის ნაცვლად ამის ნაცვლად აი შუაში თუ გვინდა რომ ჩვენ გადავიდეთ იმ ნახომის კომენტს სიტყვა უნდა დაჯდეს უფლის სიტყვა შემეგებელი ამ ორი ნაწილისა უნდა იყოს უფლის სიტყვა ეს კიდე ი და ოს ი ო და ანე ანე იგივე ენა აი ენა ექვსიან ცხრიანი სპარმონით აი კასინი იოს ენა იოანე ერა ახალი ერა ანუ ისე უფლის სიტყვითო უფლის სიტყვით რომელთო მიშველეო ვენ თუ გიშველით აქ არის ის სიტყვა რა უნდა გაკეთდეს აქ არის ის ვიცით რაზე ალაპარაკე შერიგებაზე ხო უნდა შემრიგდეთ რა ქვია თქვენს ორგანოს რომელიც ახლა უნდა თანხმობის კომიტეტი ეროვნული თანხმობის კომიტეტია თანხმობა უნდა მოხდეს ერთსა და მეორეს შორის ველაპარაკე სიტყვით
Sitka unda dajides. Şuanşi şemeli gebladı. Da ara da uşat romelime sva kvemni sarmamadı geneli. Anu kartfelema unda mauzebnot. Ekhla rogor gamochda. Gamochda iserom. Ezegi somxuri lobi gumartavda mere ebrauli lobi ert lobi ert khetzvarenz gaimana meoremas gaimana da mosultavda arena vinda uchit. Komaxide. Ara kartfeli. Komaxide kartfeli da uchit. Kartfeli yatar shubiz. Ert yari ko ba ba da khi khi i e ari da khi ka da bu sakitebi ise ya ko ko ba khi sholovali ko talakva ze ar dajda ar da toves imito imashi ari tu al ya da ko ala da ku tu tsriani tsriani ar dajda dajda o ku oriani ise ku da oriani da shvidiani es shvidiani 27 beramde da tseliya 27 tseliya nakhe az dajda ramne tselisao 42 42 igive ari 24 igive 6 ani dajda ანუ ცხრიანი არავ 6 ანში და აბრუნებს. ანუ ნიშნები ესაგვა, მაგრამ ქართველი, მაგრამ ეს ოპოზიცია მო ძალ ერთმანეთს დაჭერდნენ, დამთავრებულია. ნიშნებს ლაპარაკობ, მე არ ვამბობ, ისინი არ დაჭერდნენ ერთმანეთს. შუაში პოზიციასა და ოპოზიციას შორის ქვეყნის გადასარჩენადა ქართველი. ხალხის როლი რა არის? ხალხმა უნდა შეუძახოს, ეს უნდა გაკეთდეს და ხალხი ვისაც ველაპარაკები, დუმს გაჩუმებულია, ძინავს, ხმას არიღებს. Da ისინი ამას განა არ იციან რასაც ლაპარაკობ. იციან, მაგრამ ამის არ გაკეთება. მათ ეშინიათ თავზე სხვა აზრით. გამიგეთ? და ხალხის როლი რა არის? უნდა შეუძახონ ახლა რომ ეს გადამწყვიტოთ. და მაშინ 22 და 24-ში შვიდობით გავალთ უკვე ახალში 0 0 0 გაჩდებათ. გადამწასვლელი. და თუ არა და მაშინ აი ახლა წდება რა და სანამ ტრამპი საკითხი გადაწყვეტილა 20-ში 16-ში უკვე აი ეს ხდება საქართველოში და მე ახლა ბოლო იმას გეუბნებთ აი რა არის გადასაკეთებელი ვინ რა როლს ხედავს თავისთავად სადა აქ შეუძლია რამე გააკეთოს აქ შეუძლია თუ აქ შეუძლია ჩვენთან ერთად გააკეთოს მოვიდნენ დაგჭერ და ვილაპარაკოთ თქვენთან გაუჭირდებათ რაღაცის გარკვევა აკამზე ვარ სანამ ცოცხალი ვარ გამარტებას ნივცენ და ეს ფუნქცია თქვენს და ჩვენს და იმ ადგილზე ვისაც ველაპარაკები ეხლა თავისთავად დაინახოს სად არის რომელ მხარეს არის და თუ არის და მართლა უნდა ქვეყნის გადარჩენა, მომავლის გადარჩენა, მაშინ ყველაფერი მზად არის და გავაკეთოთ. უღმესი მადლობა. თუ არა და თუ არა და რამე საქმე მალაპარაკოთ, არაფერი არ შედეგი არ ექნება. უღმესი მადლობა ასეთი საინტერესო მნიშვნელოვანი საუბრისთვის. ჩვენ კლავში გაწუხებთ. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგზავნებთ იმ გადაცემათაც იმს, მაგას ფირდებით, მაგრამ არის საკითხები ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო საკითხები, რომელ საკითხების გამო ჩვენ აუცილებლად თქვენთან ვისაუბრებთ და ო მე ახლა შეგაცხოთ. მადლობას მოგახსენებთ მოგონებადი ნახავთ. ჩვენ რაოდენი ამ საუბრისთვის მადლობას მოგახსენებთ თქვენ და შემდგომ მომავალში კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა.